რამდენად შეიცვალა თქვენი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა მთავრობის ცვლილების შემდეგ? კითხვით ბათუმელებს მიმართეთ. მოქალაქეების პასუხები ტელეკომპანია ერას კითხვაზე ნახეთ ქუჩის გამოკითხვაში. შეიცვალა თქვენი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა მთავრობის ცვლილების შემდეგ? არა, გენაცვლი, ვერაფერს შეცვლილს ვერ ხედავ. ვერაფერ მდგომარეობას ვერ ხედავ ვადაში, რომ შეცვლილია ან რაღაცა. არ შეცვლილა, ის ვისია, ვარ დაუსახლებელი, დაამთავრე უნივერსიტეტი, მაგრამ ჯერ კიდევ დაუსახლებელი ვარ, თან ჩემ პროფესიით ძალიან მიჭირს. გაუარე. მე კემანიჩი, რაღაცა საქმეს ვაკეთებ და მუშაობდი და ახლა საერთოდ მუშაობა 4 წლის განმავლობაში. Da, aravitare perspectiva ara, arteti igi ara igi. Da organizatsia rom sadme migilo. Umagles damtarebuli katsi var da ar mushov dgesat. Ra unda kitkhra shemichereba. Ivanishvema zan mogvatkhila. Zan chengenats, zan. Imedi khonda da imedi ki ara gabares da qelapere da shemichereba. Da vso meti ra unda tkva tviton itsit ram mdgomareobashe khalki da pensionere. დაუარეს და მდგომარეობა, იმიტომ რომ ხალხში ფული არ არის, ვერ ყიდულობს პროდუქტს, ხელფასები დაბალია, დოლარი გაიზარდა, თავისთავად შემოსავალი მოაკლდათ. გაულა შეიცვალა. ხალხს კრედიტები აქვს გამოტანილი დოლარებში, ბევრი უკვე ვეღარ იყო. აჭირდება ეს ხალხი ყველა მისული აბსოლუტურად. ერთი ნახეთ, ნაგვიზურნები ასავს, დანარჩენი არა. მაშინ რო გამოვიტანეს ესში, იყო ლარი 62. და ეხლა 70 ლარი ყველა 100 ლარზე მეტი შემოქვს ბანკში და როგორც ყველა გაგორდა ვისაც შესკერ ბანკში სუდის კერმიდის ყველაფერი არც გზებია გაკეთებული არც შუქია ითიშება შუქი არასდროს არ გათიშულა შუქი ციტიშება გაზ მოუმატეს ბენზინს მოუმატეს არაფერი არ გეთდება უკეთესი იყო შედარებით ზებიც კეთდებოდა, შუქიც იყო, არ ითიშებოდა და ყველაფერი უკეთესია. თავრობაზე არ უნდა იყოს, ჩვენ ბევრად დამოკიდებული. თითოეული ადამიანი თავის თავზე უნდა იყოს დამოკიდებული. თავრობის მთავარი ფუნქცია არის, რომ ადამიანებს ხელი არ შეუშალოს. ამ ხრი უკეთესი მდგომარეობა. ეხლა მთავრობა ხელს არ უშლის იმდენად ადამიანებს, როგორც ეს ხდებოდა ადრე. არის რაღაც ბარიერები არის, რა თქმა უნდა, ეს არის ინფრასტრუქტურების მხრიდან ძირითადად, რომლებიც ხელს უშლიან თავისი ზედმეტი ბიუროკრატიით. ადამიანების ეკონომიკურ აქტივობას. ხელოვნურ ბარიერებს ქმნიან და ეს უნდა გამოსცოდეს, რომ ბარიერა რაღაც უნდა მიხედოს, სწორედ ამას გულისხმობენ. თავრობა მთელი არ უნდა შეუშალოს ადამიანებს. ვარესობისკენ, იმიტომ რომ ჯერჯერობით მე ვერ ხედავ ვერანაირ ცვლილებებს, იმიტომ რომ შეცდომაზეა თავრობაში და ზამთარი გველის ძალიან მძიმე, იმიტომ რომ შემოკარგებო ის, რაც არ გაკეთდა თავის დროზე, ანუ რა არ შეიცვალა ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, რომელიც დააკეთა ის საზღვრობები, რაც ჩვენს ვალუტასთან ახლა ხდება. ამან გამოიწვია რა? გაზ და ფასისა სინატურის, რომელსაც ზამთარში ყველა მძიმე თვითონს. ამას რა მოყვება? გაზ და ფასისა გაზზე, გაზ და ფასისა წყალზე, მოყვება პური და ყველა სახის ის აუცილებელი კომუნალური ელემენტები, რაზეც საზოგადოებად გაზს. ჩვენ საფმე გაგიგიათ, რომ ხელფასებმა მოიმატეს? არა ხო? ზეგ შესაბამისად ზამთარი და განსაკუთრებით უკვე ნოემბრიდან კოლაფსური სიტუაცია დაიწყება. მათ შორის საზოგადოების პროტესტის და მიტინგის სახით შეიძლება ეს პროპერი გამოვლინდეს. და რაც არასასურველია ქვეყნისთვის, რომით ისედაც საკმაოდ მძიმე მორალურ ტრადიციულ ეკონომიურ მდგომარეობაში იმყოფება. ამიტომ მე მაგალითად ვერ ვცნობ, რომ საზოგადოება უკეთ ცხოვრობს, ვცნობ, რომ მეტია გაჭირვებული, მეტია პრობლემური და მე, როგორც ასტროლოგი, რომელიც მუდმივ კონტაქტშია ადამიანებთან, მე ამას ყველაზე კარგად ვცნობ, იმიტომ რომ გაჭირვებულების რაოდენობა მოიმატა, უმუშევრალთა რაოდენობამ ჩემთან მოიმატა და რაც თავარია, არნახული რაოდენობით ხალხი ცდილობს გაიქცეს საზღვარგარეთ და მეკითხებია, რომელ ქვეყანაში. თუ კი ეს იყო 10 წლის წინ დაუშვათ 10 კაციდან ერთი, ეხლა მოდის 5-6. რაზე მეტყველებს ეს ჩემო კარგო? კარგი ქვეყნიდან არავინ არ გაიქცევა, ხო? ანუ კიდევ ერთხელ ხო, მთავრობას, ანთავრობას, სტრუქტურებს სერიოზული ძვრები მოახდინონ, მათ შორის ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით და იმისთვის, რომ მუშევრობამ დაიცვას მაქსიმალურად. ანუ ხელი შეუწყოს საზოგადოებამ, რომ ამოისუნთქოს. ეს არის აუცილებელი, თორე ვერ აღწევთ შემდგომ ახალ მიტინგებს, გამოსვლებს, კონფლიქტებს და ასე შემდეგ.